Stiki დაზარალებულ სოფელ ახალდაბამდე მისასვლელი გზა ხვალამდე აღდგება. სტიკის ზონაში პრემიერი ჩავიდა. მთავრობის მეტეორი მოსახლეობას შეხვდა. სასაზღვრო პოლიციის ვერტფრენით ადგილობრივებს უკვე მიაწოდეს სურსათი პირველადი მოხმარების ნივთების საწვავი და გენერატორები, რადგან სტიკის გამო სოფელში ელექტრომომარაგება შეწყვეტილია. პრემიერის დავალებით მოსახლეობას დღესვე გადაეგზავნება მედიკამენტების სტიკის ზონაში გაემგზავრებიან მედიკოსები და ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო. სამოცი არის ნამდვილიარება წყალით შემოვიდა არიან ძირითადად. ეხლა მოწყვეტილია სოფელი, ხო? ძირითადად ჩვენთან ადგილობრივი ვართ, არც გზა, არც წყალი, სასმისი, გაწდა სულ, არც დენა, გაზი. ყველაფერი შემოგვეწოდა. გასაგებია შედეგი. გუშინ გენერატორები რაც ეხლა მოფრინდება ვერ მოიწევს. გუშინ ძალიან დიდი მადლობა, გაგვეწია დახმარება, წყალით შემოვიდა, სანთლებით შემოვიდა, საკვებით შემოვიდა, არანაირი პრობლემა არ აქვს ემწულში ყველაფერი დაგვეწია. ყველა ოჯახს აქვს? უღმესი მადლობა. ყველა ოჯახს აქვს. ეხლა ძირითადი პრობლემა რაც არის კეთილი. საჭმელი გაქვს? უღმესი მადლობა თანაგზნობის ყველანაირად ხელი შეგვიწეს. დღეს ვნახე, მე თვითონ ახალდაბაში ვიყავ ჩამოსული. ნახეთ რომ ესე იგი მოსახლეობას შევხვდით და მე თვითონ დავათვალიერე თუ რა მდგომარეობაა. მე მინდა ასევე გითხრათ რომ გუშინ რამდენიმე რეისით გავაკეთეთ ჩვენ უკვე ვერტფრენით ჩამოუტანეთ სურსათი, საკვები, წყალი, ყველაფერი დღეს უკვე მედიკამენტები, ექიმები ჩამოვიყვანეთ, გენერატორები საჭირო იყო ამისთვის რომ აქ ელექტროენერგია არ აქვს და ასევე საწვავი, მოკლედ ასევე დღეს უკვე ნახევარი გზაზე მეტი არის გაწმენდილი. მე ვესაუბრე ჯავახში ნოდარს და მითხრა რომ დღის ბოლომდე ან მაქსიმუმ ხვალ უკვე გაიხსნება გზა. რაც მოგვწევს საშუალებას რომ ტექნიკა შემოვიყვანოთ და სამუშაო ძალა, რამდენიმე ასეულ ჯარისკაცსა ზოგადად ფიზიკურ ძალას შემოვიყვანოთ რომ ერთიანი ძალებით დავეხმაროთ მოსახლეობას.